მადლობა სტუმრობისთვის პირველ რიგში შექმნილი სიტუაცია რომ შეაფასოთ ახლა თქვენი აზრით კრიზისის განმოხტვის პირას ვართ და შეგვიძლია ვთქვათ რომ ნიკამელიას გამოსვლით შეთანხმების შესრულებაზე გადავა ოპოზიცია თუ უფრო მეტად არის კრიზისული სიტუაცია შექმნილი პირველ რიგში გილოცავთ წინვალ დღესასწაულებს გილოცავთ ჩვენს მაყურებელს Вот პირდაპირ ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. აი ხა რასაც ვისმენდით ხო, ყველთელი აქცენტები გადატანილი არის ჩვენ უცხოელ პარტნიორებზე. მაშინ მე ერთი კითხვა მაქვს. ეს უცხოელი პარტნიორები რატო არ იყვნენ ჩართულები ამ პროცესში, სანამ ნიკამელია არ დაიჭირეს, ხო? ანუ გამოვიდა რომ რეალურად ნიკამელიას დაჭერით დაიწყო ეს პროცესი, ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები, რომელსაც უნდა განემუხტა კრიზისი, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ხედავთ რომ ნიკამელია ისევ ციხეში ზის. Კრიზისი განმუხტული არ არის, მაგრამ საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი უკვე პარლამენტშია შესული და ახლა ვისმენთ რომ თურმე დანარჩენებიც უნდა შევიდნენ და აი გამოვა ნიკამელია ზოგი იძახის 3 კვირაში, ზოგი იძახის 4 კვირაში, ზოგი იძახის 5 კვირაში. მე ერთ მაინტერესებს ბანკში ერთი დღე რომ გადააცილო პროცენტის გადახდას, რამდენი ჯარი მაგაკ. Ანუ გამოვიდა რომ ადამიანებმა პრაქტიკულად ისეთი ნაბიჯი გადადგეს, თვითონაც კარგად თვითცნობიერებდნენ. ნიკამელია მე რო ვიძახდი რომ როგორც რიგითმა მოქალაქემ ტელევიზიით გაიგო მეთქი, რას მოაწერეს ხელი. აი ზუსტად ეს მაგის შედეგია. ის რომ ნიკამელიას მოთხოვნა არისო მაგიდასთან მოლაპარაკების მაგიდასთან ჯდარიყო ოპოზიციამ ეს რო არ დააყენა რადიკალურად საკითხი. ესეც მაგის შედეგი არის ზოგადად და როდესაც კიდე იმას გვიყვებია რომ თურმე ეს არის გამარჯვება საქართველოსი. მე არ ვიცი ადამიანის ციხეში გაშვება თუ არის გამარჯვება ზოგადად და ეს საუბარია გამოყვანაზე და ის ნაბობენ მარჩილში. გიორგი რურუამ თქვენთან ვიყავი აი ქეთერში ზუსტად საღამოს როდესაც გამოცხადდა რომ მეორე დღეს შარმიშელი ჩამოდიოდა. მე მაშინაც თქვი რა შარმიშელი წავა ნიკამელია ციხეში დაждდება. დარჩება და ზის და დღეს, როდესაც ესენი იძახდნენ კიდე რომ აი აქტიურად შეუტევდნენ მუშაობას, ქართული ოცნება დაცინის უკვე ოპოზიციას, პარლამენტის კი დაუკეტათ, ხო ხედავთ, მუშაობის საშუალებასაც არ აძლევს. ეხა რა ხდება რეალურად, ხო? მივედით იმამდე რომ ნიკამელიას პირობა რაც ჰქონდა გირაოსთან დაკავშირებით, ისიც კი ჩაიშალა. ის იძახდა გირაოს ევროკავშირის პარლამენტარების გირაოს, ხოლო მაშინ დავთანხმდები, თუ ამინისტიის კანონი იქნება გაწეულიო. Anu napatiebi tu ar ikhnebian damnashavebi anu ar unda adamians tavis bolo ganxsxedeba amshin arsis iqo mesem ki ese iqo qovoltvis imito ertadert man ertadert khel gaaketa tankhmoba giraoze tu amnistia ikneboda gaqzeuli chven khedavt ro ara tu gaqzeuli ოპოზიციის ვარიანტიც კი არ არის დარეგისტრირებულია ქართული ოცნების ვარიანტი და ისიც როგორ არის გადავადებული, ხო? პლუს ისეთი წინაპირობებით, რომ ანუ შეიძლება რომ გვერდი აუაროს თქვენი აზრით ამნისტიამ ნიკამელიას და ამნისტია ნიკამელიას კი არ აუვლის გვერდს, უბრალოდ ნიკამელიას ზოგადად რასაც ესენი აწვევიან, აი ეს არის მთელი უბედურება, რომ ნამუსზე აგდებენ რა, რომ არ მიიღო თუ არ ეთანხმებიო, იმიტომ რომ ეს ადამიანის მართლა უფლებაა რა. თუ შენ არ გინდა ამნისტიას და ხდე შენ ამისი კონსტიტუციური უფლება გაქრო თქვა რომ არ ვეთანხმები და ეხლა სადამდე მივდივართ ჩვენ რომ ნიკამელიამ უკვე ამათი ბოლომდე გაფუჭებული საქმე ანუ ხელმოწერები და დღეს ისევ აპელირებენ რომ აი ჩვენი ფასილიტატორები ჩვენი შუამავლები მაშინ ბოლომდე დაემთავრებია საქმე ჩვენ ვეღარ ხედავთ რომ ის ადამიანები გარკვეულწილად რაღაც შეფასებებს აკეთებენ დუმან მიუხედავად იმისა რომ ამდენი დღე გავიდა და არ არის ეს ნაბიჯი გადადგმული ჩვენ ხედავთ რომ კიდე უფრო ამძიმებს ქართული ოცნება რა ახლა თუ ესენი ესეთი ყურადღებით უყურებენ ყველა ამ პროცესს ამ ბატონი ბადრი საუბრობდა იმაზე რომ მუშაობა სავარაუდოდ რადგან ვერ გავიგებს ჩვენ როდესაც მიდიოდა მუშაობა ფორმაზე მაგალითად გირაოს ფორმით თქვენ ასე უნდა მიიღოს თუ არა როდესაც მუშაობდე ნიკამელია ევროკავშირის გირაო ამ ადამიანს წინაპირობა წააყენა. მე ნიკამელიას ვერც მასწავლებელი ვიქნები, რა უნდა გააკეთოს და ვერც დამრიგებელი. იმ ადამიანს თავისი ღირსება აქვს და თავისი გონება და მოქმედებს და მე ვფიქრობ საკმაოდ წარმატებულად, იმიტომ რომ ხალხი დღითი დღე მას უფრო სოლიდარობას უცხადებს და აქ ოპოზიცია და ხელისუფლება ცდილობს მაქსიმალურად ეს პროცესი, ანუ ადამიანი, რომელიც ღირსებისთვის იბრძვის, ის გახადონ დამნაშავე. აი მთელი უბედურება რაში არის და როდესაც ჩვენ გვესმის რომ ვმუშაობთო, მე მახსოვს როცა მუშაობდა. როდესაც ოპოზიცია იყო ბოიკოტში, მაშინ ყოველდღიური განცხადებები გვესმოდა 10-10 ევროპარლამენტარის, სენატორების, უყველასი ბოიკოტის რეჟიმი რო იყო, რომ აი ყველანაირად მაქსიმალური ჩარტ. დღეს რაც ხელი მოეწერა, მე რაღაც განცხადებებს ვერ ვისმენ.
Mitu metes, roisat, zucă, dargova, cartul mare. Dacă nu ai xeu de supoziție, tu ai azrit, fundat stil obdes, rom, metic. Da, mă uite, si se boicot și regim și. Suana era, tu hai, imitor, rogor, cartul mare, oțne, bam, gada, agdo, cam o uite. Mitu am dargova, ce? Da, cum am unde, ce te-am pe bizdargova, abarari. E sara, ce te-am pe bizdargova? Ii care, cu la pare, ii politicuri pati mari, grescu, ești adertia, realura, tu ce viz, gamut, atka, da, e sucul la peritore. Luamarti, ce tam, hoba, șiro, gada, agdora, vin, me, curi, ce ai birt, ca, homi, ce ce ule birt, ar ce nu-și bunat în leoba. Icro bolum diare, cu șesul lebul, e haro, ați hade, be, nimas, gamar, ceva, ti se unica melias, da, ce domis, harze, ia, muște, e sucul la peri. Te rogori, piro, be, bida, sa, salome, sa, e mara, cu zura, bișulma. Ho, sana, hel, sar, muat, et, manam, diar, gamu, ușip. Anu că argi, și ea sulă, gamodi, e ha de boicoti, gagzele. Anu e ha șența uche de piroba, s-a nam nica melia, s-ar gamo ușe, m-a nam de iar șemu al parlamentului. Hoșele, be elementarul solidarul, da, ara Isa Damiani, ara muna, tu ești ceha și romeli zizda, a guade su. Nu, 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 Roca, iți scasma, am dreptul să-mi dau gantavi suple, si suple moralul ce e bule, am dreptul să-mi dau gantavi suple, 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 am dreptul să-mi dau Am dat niște lovani, E, zeha, zemut, ras moi gonepta, ras ima... Opozicia se ce ulea, mi se da, ca Isini, i tu e etia naționalul mozdraobas, rom, monatelor... Rato, ro, es nișnav, skide, ro, anu, me, me, davu, davu, șu, șe, stoma, da, eha, modi, șe, davu, șu, șe, stoma, ho? Amas nișnav, sra, marto, mi ar viho, cudicatio, șe, cicavi, cudicatio, ce-mi ta nertato, șe, zgatio. Cum să, etia naționalul mozdraobas, o să tu ești zogeti, Anu, etien poziția partidului Sarvicis, ma când Belias gata să spună și am de canihila în Parlament și șeful scom. I kerti rala să spună. Ma când Upirobo, canta vi supleba. Espiroba e cu țaca nebuli. Upirobo, mașin, canihila de în șeful ar șeful sakit. Sta helmoț eri sakit. Sanam, irobe biar se vopsi, gama ziar copila. Sau mi ar să dar mumi spune. Ai șven gwekneba, ahla să șven gwekneba, în principiu, și dacă îmi știu bebit pe ton, David, furam tamat de magnetic. Realurat, rodisat, Adamiani, țihe și imkopeba. Misi psihica, are zaliam cu zunobiare. Tako el am opoziționer, zurce, vrea, experimente, bistat, cum am mis psihica, e zaliam cu di psakme. Trebi, hohedev, cartul jos nebara sa ketep, dacă eta parlamenti, anu rode sa stavi itavat, hrameti, aprilie, dar cuaro, ertve și mohte ba esco la period, samet mai sam de parlamenti dacă eta. Anu ertit tu izmere ganhilos, realura, chidmet mai sam de ikara periari kneba. Chidmet mai sidan, schramet i aprilina, chidmet mai sam de ertit tu iari. Ertit tu e moi para, cartul moțional, rogor scovel tu, scobahid de meti magis, ostatia, meti chiar apris. Rua, piroba rogor ar și asulos. Ese i cu mașina, mi am bohe deputate biro moi gone, aha, raga să zgamu ac de venchide. Hohedam, suliset de iset piro, este teli cartul i oțneba, dam de garia, ce urați cu pasac, e nepsnic amelia asta, opoziția pasuc sarcem samasta. Zogadat, mi-o picrob drog. Gavada, colet pasul fi gaiat, se mă satan. Madloba, da, uite, cine a trebuit să-mi robi